მოგესალმებით. თქვენ ურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. დღეს, რა თქმა უნდა, კვირა 30 მაისი, რაც იმას ნიშნავს, რომ ზეგ ორ დღეში არის 1 ივნისი. ანუ თინო, რა დღეა 1 ივნისი, თუ იცი? რა დღეა ზეგ? ბავშვების უფლების დღე. მართალია. ზეგ 1 ივნისი არის ბავშვთა უფლებების დღე, ბავშვთა საერთაშორისო დღე. Da ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელი გადაცემა ბიბლიოთეკა მიგვეძღვნა ბავშვებისთვის და საბავშვო ლიტერატურისთვის. Ამიტომაც სტუმრად მოვიწვიეთ ჩვენგან უახლოეს მანძილზე მდებარე ბავშვები, ანუ ჩვენი შვილები, ლეა და თინო ბაკურიძეები, რომლებიც შეეცდებიან ჩვენთან მათ მშობლებთან ერთად გესაუბრონ მათთვის საყვარელ და მნიშვნელოვან საბავშვო წიგნებზე და რა თქმა უნდა მე და ირაკლიმაც მოგიმზადეთ რა თქმა უნდა ახალი საბავშვო წიგნები, თუმცა მანამდე მინდა კიდევ ერთხელ დავილაპარაკოთ 1 ივნისის მნიშვნელობაზე. ლეა, გამარჯობა. ლეა, გამარჯობა. შენი აზრით, რატომ არის მნიშვნელოვანი 1 ივნისი? 1 ივნისი იმით არის მნიშვნელოვანი, რომ მთელი ქვეყანა ლაპარაკობს ბავშვების უფლებებზე და მათ საჭიროებებზე. მართალი ხარ. ანუ ჩვენ მთელი მსოფლიო კიდევ ერთხელ შევახსენებთ ერთმანეთს ბავშვებს, მათ საჭიროებებს, მათ უფლებებს, ამ უფლებებისთვის ბრძოლას და კიდევ ერთხელ გავააქტიურებთ იმ რიგ საკითხებს ბავშვებთან დაკავშირებით, რომლებიც დღეს ძალიან აწუხებს თანამედროვე საზოგადოებას. მოგეხსენებათ, დღევანდელი მსოფლიო სამწუხაროდ არ არის იდეალურად დალაგებული და ამ ქვეყნად ჯერ კიდევ უამრავი ბავშვი იტანჯება შიმშილით, უსახლკარობით, ომით, დევნილობით და ეს მნიშვნელოვანია ძალიან, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვინდა ერთ-ერთ წიგნში ლტოლვილობის და ომების თემასაც შევეხოთ და მოკლედ დღეს მსოფლიოში უამრავი ბავშვია ძალადობის მსხვერპლი, უამრავი ბავშვის უფლებები ირღვევა და ეს დღე გარდა იმისა, რომ არის ძალიან ფერადი, საინტერესო სახალისო ბავშვებისთვის და მთელი მსოფლიო უამრავ გასართობს თავაზობს ხოლმე ბავშვებს, იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავიწყებთ ლაპარაკს ბავშვთა უფლებებზე. ზოგადად ასეთი დღეები იქნება ეს: ბავშვთა უფლებების დაცვის დღე, ქალთა უფლებების დაცვის დღე, თუ სხვადასხვა საჭიროებების მიხედვით დაწესებული დღეები. ძალიან მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან, რომ ასეთ დღეებში განსაკუთრებით ბევრს საუბრობენ იმ პრობლემაზე, რომელსაც ეძღვნება დღე. ამ შემთხვევაში ბავშვთა დაცვის დღე, რომელიც თავდაპირველად იდეა 1925 წელს წარმოიშვა, რომ 1 ივნისი დაწესებულიყო ბავშვთა დაცვის დღედ, რაღაც კონკრეტული მიზანი და რატომ აირჩა 1 ივნისი არ არის ფაქტობრივად ცნობილი, თუმცა ყველაზე მეტად ალბათ ის არის, რომ ზაფხულის 1 დღეა, რაღაც სიცოცხლის 1 დღეა და 1925 წლიდან ვერ მოხერხდა იმ არეულ დროში ამ დღის დაწესება, თუმცა 1959 წელს პარიზში ქალთა კონფერენციაზე ქალებმა დადეს ფიცი, რომ ისინი იქნებოდნენ ერთგული მშვიდობის და ბავშვების ერთგული, რომ ყველაფერს გააკეთებდნენ იმისთვის, რომ თან სოფლიოში ყოფილიყო სიწყნარე, მშვიდობა და ბავშვები ყოფილიყვნენ დაცული. და 1959 წელს, 10 წლის შემდეგ, პირველად აღინიშნა თან სოფლიოში 30 ქვეყანაში აღინიშნა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი დღე კაცობრიობის, არ ვიცი, წლის განმავლობაში მთელი დედამიწისთვის. ამ დღეს აქვს თავისი ძალიან საინტერესო დროშა, მწვანე ფერზე გამოსახული 5 ადამიანი დედამიწის ფორმას ქმნიან, ვარსკვლავი დედამიწის, სადაც მწვანე არის, რა თქმა უნდა, სიცოცხლის, განახლების სიმბოლო, ხოლო 5 ადამიანიდან ლურჯი არის, ვიცი, ღმერთი, გონი, ასე შეიძლება ითქვას, სიკეთე და 4 რასა, რომ რაც შეგვახსენებს, რომ ყველა ბავშვი თანასწორია მისი კანის ფერის, მრწამსის თუ სოციალური მდგომარეობის მიუხედავად. ძალიან საინტერესოა ეს დროშაც და ამ დროშის და ამ დღის ქვეშ მთელ მსოფლიოში უკვე, აი აგერ უკვე 60 წელზე მეტია აღინიშნება ეს ძალიან ლამაზი დღე. ეს დღე იმითიცაა განსაკუთრებული, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გადაწყვეტილა ამ დღის გამოისობით მთელ მსოფლიოში და აი ახლახანს, როდესაც მთელ მსოფლიომ ნახა ისრაელ-პალესტინის კონფლიქტი, სადაც
სამწუხაროდ ტრაგედიაა რა თქმა უდიდესი რომ ბავშვები შეეწირნენ ამ კონფლიქტის ესკალაციას რამდენიმე დღეს მანამდე ჩვენ უყურებდით სირიაში რა დღეში იყვნენ ბავშვები როგორ მდგომარეობაში ასევე უყურებთ იმას რომ პანდემიამ როგორ დააზარალა ბავშვები ძალიან ბევრი საუბარია საჭირო ბავშვთა უფლებებზე იმაზე რომ ბავშვები ოჯახში ხდებიან ძალადობის მსხვერპლი, სკოლებში ხდებიან ძალადობის მსხვერპლი და ამ ყველაფერზე საუბარი მუდამ საჭიროა და მუდამ საჭიროა გვახსოვდეს რომ ბავშვები არიან აი დედამიწის სამყაროს მომავალი და მათ განსაკუთრებით უნდა მოუფრთხილდეთ. გილოცავთ 1 ივნის კიდევ ერთხელ და ჩვენ შევეცადეთ დღევანდელ გადაცემას ქვეო და ბავშვთა გადაცემა ბიბლიოთეკა. და რადგანაც საბავშვო ბიბლიოთეკა, მოდით ვისაუბროთ გოგოებო, თქვენს ცხოვრების ამ ეტაპზე საყვარელ წიგნებზე, იმიტომ რომ ცხოვრების ყველა ეტაპზე მათ ეცვლებათ, რა თქმა უნდა, საყვარელი წიგნები და ეცვლებათ გემოვნება და დღეს თავიანთი საყვარელი წიგნები მოიტანეს თინომაც და ლეამაც. მოდით თინოსგან დავიწყოთ. თინო, შენ რომელი წიგნი გინდა რომ გაგვაცნო? რომელი წიგნი მოგვიტანე? რა ქვია ამ წიგნს? საზეგელი არსებები. დიახ. ეს არის მორის სენდაკის საძაგელი არსებების ქვეყანაში, რომელზეც ჩვენ ერთ გადაცემაში უკვე ვისაუბრეთ. თინო, შენ ურჩევ ბავშვებს რომ წაიკითხონ ეს წიგნი? რატომ უნდა წაიკითხონ? შეგიძლია უთხრა კამერაში, რატომ უნდა წაიკითხონ? იმიტომ რომ მაგარია. მაგარი წიგნია. და რა ხდება ამ წიგნში დე? ვინ არის მთავარ გმირს, რა ქვია? ბიჭია მთავარი გმირი, ხო? მაქსი და რას აკეთებს მაქსი? დედიკოს რა რას? დედას აბრაზებს. აბრაზებს. რატომ აბრაზებს? როგორ ცუდად იქცევა? რატომ ძაღლს აწვალებს? ძაღლს აწვალებს მართალია და რა შვება? როგორ იქცევა და? ცუდად. და დედა რაო? როგორ დასჯის მე მაქს? საწავა მაქსი, სადგაცურდება რა არის ეს ქვეყანა? ვინ ცხოვრობს? საძაგელი არსებები. როგორები არიან და საძაგელი არსებები? საკეთებენ, ასეთები არიან. საძაგლები არიან, ხო? საძაგლები, ხო? საძაგელ კბილებს აჩენენ, საძაგელ რას აჩენენ? ანჭებს აჩენენ და რას აბრიალებენ საძაგლები? თვალებს. თვალებს აბრიალებენ. ეს არის მაქსის გამოგონილი ქვეყანა. თავისნაირი საძაგლების, რომლებიც ცინოდვილეში უსაყვარლესი არსებები არიან, ისევე როგორც თავად მაქსი. და თინო აღფრთოვანებულია ამ წიგნით, სრულიად აღფრთოვანებულია, ბევრი წიგნი წაგვიკითხავს მისთვის 4 წლის განმავლობაში, მაგრამ მორის სენდაკის წიგნი, ხო, განსაკუთრებული. დიდებ შეიძლება ისე ძალიან არა გვაღფრთოვანოს ამ წიგნმა უფროსი თაობა, მაგრამ ვერ მივხვდეთ უბრალოდ. ხო, ვერ მივხვდეთ, მაგრამ აი ბავშვები სრულად აღფრთოვანდებიან ხოლმე. ყველა ბავშვი გადარეულია ამ წიგნზე და მოდით ილუსტრაციებიც ნახოთ, რომლებიც ასევე მორის სენდაკს ეკუთვნის. აი, ასე გამოიყურებიან მაქსი და საძაგელი არსებები. აი ჩვენი მამა. თინო. მაქს რატომ ახურავს გვირგვინი? იმიტომ რომ მეფეა. მეფეა. ვისი მეფე გახდა დე? საძაგლების არსებები. მართალია, საძაგელი არსებების მეფეც კი გახდა ეს ჩვენი მაქსი. და მოკლედ ჩვენ უკვე ძალიან ბევრი გვაქვს ამ წიგნზე ნასაუბრები თქვენთან და ნამდვილად გირჩევთ რომ აუცილებლად წაიკითხოთ და რაც თავია დაათვალიერებინათ თქვენს პატარებს, ძალიან უწყობს ხელს წარმოსახვის განვითარებას ეს წიგნი. მადლობა თინო. და ლეა, შენ რომელი წიგნით მობრძანდი დღეს გადაცემაში? რას ურჩევ შენს თანატოლებს? ჯეპკინის ტრიპოვიჩის ფიგურა მოიტანე დღეს. რომელ ნაწილსაც კითხულობ ამჟამად? მეორე ნაწილს. ეხლა, მაგრამ მესამეზე გადავედი უკვე. აჰა, ყაჭახ. და რატომ ურჩევ შენს თანატოლებს? რითია ეს წიგნი შენთვის გამორჩეული? რატომ შეგიყვარდა ასე? ანუ დღეს მოიტანე უბრალოდ მეორე, თორე უკვე მესამეს კითხულობ, ხო? როგორ სწორად რო ვთქვა, ხო? მე ამ წიგნს ყოველს ურჩევ, იმიტომ რომ ძალიან კარგი იუმორია, სახალისოა და ყველაფერი რაც მოეწონება ბავშვს. მაინც? ძალიან რაზე? ილუსტრაციების არის ერთ პატარა ბიჭზე. და მის ცხოვრებაზე. ეს წიგნი თვითონ დაწერა. და აჩვენებს კომიქსებივითა, ხო? ძალიან ლამაზი ილუსტრაციებიც არის. და რაზეა? როგორ ანუ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ოჯახში, სკოლაში თუ რაზეა? აი და დღე აქვს აღწერილი ნახატებში და პატარა წერილებში.
რა ხდება მის ყოველდღიურობაში, ვინ ყავს ოჯახში? რაღაც მოგვიყვება. დედა, მამა, დიდი ძმა და თითა. და? დიდი ძმას არც ისე უყვარს, მაგრამ მაიძმები არიან და ერთმანეთს ხელს უწყობენ. დედას წინააღმდეგ შეთქმულებებში? სკოლაზე წერია ხო რაღაცები? კი. და მე ვფიქრობ, რომ იმიტომ არის ეს წიგნი მიმზიდველი, მეც პირველი წიგნი მაქვს საკითხული სამწუხაროდ, თუმცა აუცილებლად წავიკითხავ მეორესაც, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ წავიკითხოთ ის წიგნები არ გამოგვრჩეს, რასაც ჩვენი შვილი კითხულობს და შემდეგ ვისაუბროთ ხოლმე ამაზე. და მე ვფიქრობ, რომ ეს წიგნი იმიტომაც არის ძალიან მიმზიდველი, რომ თანამედროვე ბავშვებისთვის ნაცნობ გარემოში ხდება მოქმედება და რაც მთავარია, მათთვის ძალიან ისეთი ახლობელი და შინაურული ენით არის დაწერილი. აქ ძალიან ბევრ ჟარგონს შეხვდებით, ზოგიერთი ჟარგონის მნიშვნელობა მეც არ მესმის ხოლმე. და მოკლედ როგორც უკვე არაერთხელ აღგვინიშნავს ჩვენს გადაცემაში, ალბათ ყველაზე მეტად გიყვარდება ის წიგნები, სადაც საკუთარ თავს ხედავ და ამ წიგნში ძალიან ბევრი თანამედროვე ბავშვი იპოვის საკუთარ თავს. შენაირი გარემოა ის გარემო, სადაც ჩვენს ცხოვრობ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ეს წიგნი არ არის დატვირთული ტექსტით, ძალიან არა დატვირთული, შეგადაშიგი ილუსტრაციებია, როგორც ლეამ უკვე თქვა, კომიქსის ტიპისაა და უფრო ადვილად იკითხება და ხო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესოა, რაც თავარია, ხო, ყველა უნდა წაიკითხოს. და ჩვენ ეს წიგნი არ მოგვიმზადებია, უბრალოდ თინა მაგ დაინახა, ჩამოვიდეთ ბიბლიოთეკაში ვართ, ჩვენ ვართ ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავ ისტორიულ დაწესებულებას ჩვენი გადაცემის მასპინძლობისთვის და უნდა რომ ეს წიგნიც წარმოგიდგინოთ. რა წიგნია ეს თინა? პრინცესები. შენ გიყვარს პრინცესები? როგორი პრინცესები გიყვარს? Ну, როგორები მაინც აი რო. როგორი უნდა იყოს პრინცესა შენ რომ მოგეწონოს? ასეთი? ხო, მოკლედ კარგი უნდა იყოს, ლამაზი ალბათ. ხო. დინარის? თინამ ცოტა დაიმორცხო. და რამის თქმა ხო არ კიდე კიდევ პრინცესებზე? არა, ხო? უბრალოდ ვურჩევთ რომ წაიკითხონ სხვაები პრინცესებს. და მოდი გადავიდეთ ახლა იმ წიგნებზე, რომლებზე სალაპარაკოდაც ჩვენ დღეს აქ მოვედით. და წიგნი, რომელიც მე დღევანდელი დღისთვის სპეციალურად თემასთან ახლოს შევარჩიე, ეს არის ონჯალი რაუფის ბიჭი ჩვენი კლასის ბოლო მერხზე. ეს წიგნი გამოსულია სერიაში აირჩიეს იკეთე, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ვთვლი, რომ ამ სერიაში გამოიცემა ბავშვთათვის და მოზარდთათვის ნამდვილად ძალიან ღირებული, ძალიან ფაქიზად შერჩეული საკითხები. რაც შეეხება ამ წიგნს, ბიჭი ჩვენი კლასის ბოლო მერხზე, ეს წიგნი ეხება ისეთ უმნიშვნელოვანეს თემას, როგორიც არის ლტოლვილობა, ლტოლვილი ბავშვები ევროკავშირში და ევროპაში, ზოგადად, იმიტომ რომ ლონდონში ხდება, დიდ ბრიტანეთში ხდება მოქმედება, ანუ ბავშვები ევროპაში, ლტოლვილი ბავშვები ევროპაში, ომი აღმოსავლეთის ქვეყნებში და ამისგან გამოწვეული საშინელი და დამანგრეველი შედეგები. წიგნის მთავარი გმირი, რომელიც გვიყვება კიდეც ამბავს, არის 9 წლის გოგონა ალექსა, რომელიც სწავლობს ერთ ჩვეულებრივ სკოლაში, სადაც სწორედ ისეთივე მდგომარეობა, როგორიც ყველა სხვა სკოლაში. აქ არიან სკოლის ყოჩებიც, რომლებიც სხვა ბავშვებს ჩაგრავენ, აქ არიან კეთილი მასწავლებლებიც, რომლებიც ყველაფერში მხარში უდგანან ბავშვებს, არიან ჩაგრული მასწავლებლებიც, რომლებიც მზად არიან უმიზეზოდ დასაჯონ უდანაშაულო, და არიან მისი მეგობრები მაიკლი, ტომი და ჯოზი, რომლებიც არიან ჩაულებრივი კეთილი ჭკვიანი ბავშვები და ისინი ყოველთვის მზად არიან ხოლმე თავგადასავლებისთვის. ალექსას საკმაოდ ისეთი ძნელი ცხოვრება აქვს, მას მამა დაეღუპა ავარიაში, ცოტა ფინანსურადაც შეჭირვებული ოჯახია, დედა სულ მუშაობს, დღე-დაღამის სამსახურში ის ბიბლიოთეკაში მუშაობს, თუმცა დედა ცდილობს ალექსას მაინც მაქსიმუმი მისცეს, გაუზიაროს თავისი ცოდნა ყველაფერზე, უპასუხოს მის ყველა შეკითხვას და გზა გაუკვალოს ამ ცხოვრებაში. ხო, აქვე მინდა დაკავებული მშობლების თემასაც შევეხო, ძალიან
თანამედროვე სამყარო ძალიან ბევრს ლაპარაკობს ამაზე, რომ მომუშავე მშობელი არის თუ არა, ასე ვთქვათ, ხარისხიანი მშობელი და აი ეს ციგნი ჩართული მშობელი და ეს ციგნი ძალიან კარგი პასუხია ამაზე, რომ შეიძლება რაღაც გარკვეული გარემოებების გამო ჩვენ გვიწევდეს ძალიან მრავალი საათი მუშაობა დღის განმავლობაში, თუმცა მშობლობაში კიდევ სხვა რაღაცებია ძალიან მნიშვნელოვანი და შვილის კარგად და სწორად აღზრდაში და აი ალექსას დედა ნამდვილად არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ერთმანეთს შეუთავსო ძალიან დატვირთული სამსახურებრივი ცხოვრება და შვილის აღზრდა. მაგრამ ეს არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ ალექსას ჩვეულებრივ არაფრით გამორჩეულ კლასში ერთ მშვენიერ დღეს ბოლო მერქზე, რომელიც მანამდე ცარიელი იყო, გამოჩნდება ბიჭი აჰმეტი, რომელიც არ ლაპარაკობს. მან არ იცის ინგლისური ენა და საერთოდ არ ლაპარაკობს და რა თქმა უნდა იდუმალებით მოცული პერსონაჟი გახდება კლასისთვის. და იწყება კლასში მითქმა-მოთქმა, მაინც რატომ არ ლაპარაკობს ის, რომ და ბავშვები ყოველს მოკრავენ, რომ მას ჭირდება განცალკევება. და ათასი ვარაუდს შეთხსავს, რა თქმა უნდა, მათი ბავშვური ფანტაზია, მათი წარმოსახვა ძალიან შორს გაიჭრება, თუმცა აღმოჩნდება, რომ აჰმეტი არის ლტოლვილი ბავშვი, ის სირიიდან ომს გამოეკცა. და როგორც აღმოჩნდება, მან ის ნავით, აი ცნობილი კადრები, თქვენ გამახსოვრებათ სირიიდან გამოქცეული ლტოლვილების, რომლებმაც ოკეანე გადმოცურეს ხის კუსტარულად შეკოწიწებული ნავებით და შემდეგ ევროპას თხოვდნენ თავშესაფარს და აჰმეტი არის ლტოლვილი სირიიდან, ის სირიის ომს გამოაქცა, ალბათ ყველას გახსოვთ ის ცნობილი კადრები ტელევიზიით გასული, მსოფლიოს ყველა არხი მოიარა, მე მგონი, სირიიდან გამოქცეულმა ლტოლვილებმა კუსტარულად შეკოწიწებული ნავებით, როგორ გადმოცურეს ზღვა და ევროპას როგორ თხოვდნენ თავშესაფარს და აჰმეტი არის ერთ-ერთი მათგანი. მას გზაში დაეკარგა დედმამა, მისი და დაიღუპა ამ გადმოცურვის დროს და გზაში დაეკარგა დედმამა. და ალექსა ყურს მოკრავს ავტობუსში, რომ ერთ თვეში დიდი ბრიტანეთი აპირებს საზღვრების ჩაკეტვას. და ის ძალიან შეშინდება, იმიტომ რომ აჰმეტის მშობლები ვეღარ გადმოვლენ ლონდონში, ვეღარ შემოაღწევენ, სადღაც საფრანგეთში დარჩნენ, არავინ არ იცის მათი ასავალ დასავალი. და ალექსა და მისი მეგობრები მოიფიქრებენ გენიალურ შესანიშნავ გეგმას, როგორ მიაწვდინონ ხმა თვით დედოფალს. მე მეც აღარ მოყვები შინაარს, უბრალოდ იმას გეტყვით, რომ ეს ბავშვები მოახერხებენ იმას, რომ ხელისუფლების ყურადღებას მიაპყრობენ ლტოლვილთა პრობლემებს. და ხელისუფლება, რომელიც მანამდე გულგრილი იყო გახლეჩილი ოჯახების უთავშესაფროდ დარჩენილი ბავშვების მიმართ, როგორც იქნა თავის მზერას მიმართავს ამ ბავშვების საჭიროებებისადმი. ეს ციგნი არის იმაზე, რომ ყველა ბავშვი იმსახურებს ოჯახში და მშვიდობიან სამყაროში შვიდობას. ალბათ შვიდობას. ყველა ბავშვი იმსახურებს განათლებას, თავშესაფარს, ღირსეულ ცხოვრებას. ყველა ბავშვს უნდა ყავდეს მშობლები, მეგობრები და უნდა ჰქონდეს საშუალება მშვიდად იაროს სკოლაში და ბომბები არ აწვიმდეს თავზე და ასევე იმაზე არ ნერვიულობდეს, რომ როგორც აქ ბავშვები აღიქვამენ, კარიბჭეები ჩაიკეტება და მის მშობლები საზღვარზე ვეღარ გადმოვლენ. კიდევ ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს ამ ციგნში ხაზი გასმული, მაგალითად იმაზე, რომ ევროპაშიც კი ძალიან ტოლერანტულ, ძალიან შეგნებულ ევროპაში უამრავი ადამიანია ისეთი, რომლებიც ძალიან დისკრიმინაციულად უდგება ლტოლვილთა საკითხს. და ძალიან ისე, რომ არც კი იცნობენ ადამიანებს, უკვე გარკვეული სტიგმა აქვთ ჩამოყალიბებული და სტერეოტიპულად უდგებიან მათ. ჩვენ ერთხელ ვისაუბრეთ დევნილობაზე, თეონა დოლენჯაშვილის ციკლს რომ გამიხედოთ, მაშინ თქვით, როგორ საშინლად ექცეოდნენ თბილისელები აფხაზეთიდან დევნილებს და სწორედ ასეთ დამოკიდებულებას ხვდებით ლონდონშიც დევნილების მიმართ. რა თქმა უნდა, ევროპის ამ ნაწილს აქვს ხოლმე თავისი არგუმენტები, მაგრამ აქ ვხედავთ საშინელ დამანგრეველ სტერეოტიპულ დამოკიდებულებას, რომელიც განხილვასაც კი არ ექვემდებარება და ეს წიგნი ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს ეხება, მაგრამ სავსეა მაინც ძალიან ბევრი მხიარული თავგადასავალი, რომელიც აუცილებლად მოხიბლავს თქვენს ბავშვებს. და ბოლოსკენ უნდა წარმოგიდგინოთ ძალიან საინტერესო წიგნი, წიგნი რომლის ავტორია ყველასთვის, აბსოლუტურად ყველასთვის უსაყვარლესი ქართველი ავტორი რევა ზინანიშვილი. ალბათ განსაკუთრებით გამორჩეულად კეთილშობილი და რა ვიცი, ადამიანური ავტორი და მისი რჩეული საბავშვო მოთხრობები, რომელიც აი ესე ლამაზად გამოიყურება და მე ერთ კონკრეტულ უსაყვარლეს
მოთხრობაზე მინდა გავაკეთო არჩევანი ამ შემთხვევაში, რომელსაც ქვია გოგონა ღამე რომ შეუყვარდა. თუმცა ალბათ ამ კრებულში ყველაზე ცნობილი მაინც ერეკლე მეფე და ანანურელი ულამაზოები არიან. არ ვიცი. საშინაი არ ვიცი რა მემართებოდა ბავშვობიდან. არა, ცეტები არ არის. უკუღმა დაჭედილი. ყველა მოთხრობა მიყვარს, ბიბობა, ანუ. კი, ყველა განსაკუთრებულია, ოღონდ აი ერეკლე მეფე და ანანურელი ულამაზოები, მართლა აი რაღაც ჟრუანტელის მომგველი. ხო. და გოგონა რომელსაც ღამე გოგონა ღამე რომ შეუყვარდა. ეს არის წიგნი კი და მოთხრობა გოგონაზე, რომელიც თავის მშობლებთან ერთად ცხოვრობს დიდ ქალაქში. ქალაქში, სადაც ფაქტობრივად არ იცის როგორია ღამე, რადგან როგორც კი ღამე შემოსვლას და აპირებს, მოსვლას და აპირებს, იმ წუთასვე აინთება ელექტრონათურები, გაჩახჩახდება ყველაფერი და არ იცის, მოკლედ არ უნახავს ნამდვილი ღამე, იმიტომ რომ ღამეს მუდამ ეგებებიან ანთებული ნათურებით. ძალიან უყვარს მას, როდესაც ნათურები ჩაქრება თავის ოთახში და სიბნელეს მიაშტერდება და რაღაც ძალიან საინტერესო ფიგურებს წარმოიდგენს, დაუდგება ხოლმე თვალწინ, მაგრამ ნამდვილი ღამე და ნამდვილი სიბნელე გოგონას არ უნახავს არასდროს და ერთხელაც თავის ოჯახთან ერთად ოჯახი გადაწყვეტს, რომ წავიდეს აგარაკზე და ჩასხდებიან მატარებელში, შემდეგ ავტობუსში, ივლიან დიდხანს ივლიან და მივლენ ღამით ჩავლენ სოფელში და დგას გოგონა სიშავის წინაშე. იქ სხვადასხვა ფერის საგნებია, ხეები, მწვანე, სახლები სხვადასხვა ფერის, მაგრამ ღამეა და გოგონას ყველაფერი ეჩვენება შავად, რა თქმა უნდა, და ვარსკვლავები, რომლებსაც გონია, რომ ხმას გამოსცემენ, რეალურად ჭრიჭინები გამოსცემენ ამ ხმას. მოკლედ, ეს არის წიგნი გოგონაზე, მოთხრობა გოგონაზე, რომელსაც შეუყვარდება ღამე. მეც აღარ მოუყვები ალბათ, უბრალოდ ალბათ ეს სიტყვებიც კმარა იმისთვის, რომ დაინტერესოს ადამიანი, როგორ შეიძლება ქალაქელ ბავშვს, რომელიც უამრავ გაჩახჩახებულ ნატურის ქვეშ ცხოვრობს, შეიძლება ასე თქვა, როგორ ჩადის სოფელში და როგორ უყვარდება ნამდვილი ღამე. აი წინა გადაცემაში მე ვთქვი, რომ ზაფხულების საუკეთესო აღმწერი არის რეი ბრედბერი, ხო? ხო, მეგონა სხვას ამბობდი. სოფლიოს ყავს ზაფხულების და არდადეგების ყველაზე ისეთ გულში ჩამწდომ აღმწერად რეი ბრედბერი და ჩვენ ყავს რევა ზინანიშვილი, რომელიც ასევე საუკეთესოდ აღწერს ხოლმე სოფელ ზაფხულის საღამოებს, ამ არდადეგების შეგრძნება და განცდამოყვა. ხო, რეი ბრედბერი ალბათ იცოდა, ალბათ კი არა და ნამდვილად იცოდა, რომ მართლა საუკეთესოდ აღწერდა ზაფხულებს, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ბრედბერის შემოქმედებაში ის იყო, რომ თითქმის ყოველთვის ავტობიოგრაფიულ ამბებს ყვებოდა ზაფხულებს, თავის გატარებულ ზაფხულებზე და აი ბავში, რომელიც საოცრად ატარებს ზაფხულს, წარმოუდგენელია, რომ ის ყველაფერი არ აღწეროს რაღაც განსხვავებულს. წარმოუდგენელია, რომ ცუდი ადამიანი გაიზარდოს და შემდეგ ოღონდ ეს თავისი მოგონებები და შთაბეჭდილებები ფანტასტიკურ მოთხრობებშიც გადაიტანა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იქ ფანტასტიკებშიც კი ზაფხულები არის მართლა და მართლა გამორჩეული და რევა ზინანიშვილი კიდე აი ნამდვილ, აი ყველაზე საყვარელ ქართული სოფლის ზაფხულებს აღწერს, არა მარტო სოფლის, ხოთაშორის ქალაქის ზაფხულებსაც და მოკლედ ზაფხული მოდის და გილოცავთ ყველას ზაფხულის მოსვლას, არდადეგების დაწყებას, ლეა. და ხო, რამის თქმა ხო არ კიდე? არა. და მოდი დავასრულოთ, რა ჩვენ შვილებს ერთი სული აქვს. ველოდროზის გაიჭრებიან აშკარად და ხო, ზაფხული დაუდგათ. დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. თქვენ უყურებთ გადაცემა ბიბლიოთეკას. მომავალ შეხვედრამდე. დავიმშვიდობთ ბავშვებს. ახონდი.